მე ვარ თამარ გოზალიშვილი, 28 წლის, დავიბადე ქალაქ გორში. სკოლაც რა თქმა უნდა იქ დავამთავრე, შემდეგ ისე მოხდა, რომ გავთხოვდი პანკისის ხეობაში. მოხვდი ამ ულამაზეს მხარეში, რეალურად იმდენად დიდი სილამაზე დავინახე და იმდენად დიდი სითბო ვიგრძენი ხალხისგანაც, რომ უზომოდ შემიყვარდა ეს მხარე. როდესაც უკვე რეალურად მივხვდი, რომ უნდა მეცხოვრა სოფელში და უნდა გამეგრძელებინა აქ ცხოვრება, ყოველთვის ფიქრობდი, რა შეიძლებოდა, რომ გამეკეთა, რომ არ დამეტოვა სოფელი. განვითარების შანსი სოფელში ძალიან მინიმალურია, რომ ახალგაზრდამ რაღაცას მიაღწიოს და რაღაცას შექმნას. დასაქმების საშუალება თითქმის არ არსებობს. ან თუ არსებობს, უფრო აიცი, როგორ სახელმწიფო პროგრამის ხელშეწყობით საქმდებიან, ეხლა უფრო უმეტესად ახალგაზრდები სოფელში. იდეა გაჩნდა იქიდან, რომ რადგან ოჯახი მიყვებოდა მეფრინველეობას, მინდოდა, რომ ეს საქმე უფრო მეტად წინწასულიყო და უფრო მეტად შემოსავლიანი გამხდარიყო ჩვენი ოჯახისთვის. მივიღე საგრანტო კონკურსში მონაწილეობა დაახლოებით 2 წლის უკან და მივიღე ინკუბატორი გრანტით. შემდეგ უკვე დავიწყეთ წიწილების გამოჩეკვა, რომელმაც აი ძალიან კარგი სარგებელი მოგვიტანა, კარგად გავყიდოთ, ისე გავყიდოთ, რომ არც კი ველოდებოდი მე თვითონაც. შემდეგ უკვე წიწილს დასჭირდა გრანული და ისე მოხდა, რომ მიწევდა ყიდვა ყოველთვის. ეხლა ეს ყიდვაც ფინანსებთან იყო რა თქმა უნდა დაკავშირებული და იდეა შემდეგ უკვე იქიდან გაჩნდა გრანულატორის შესახებ. მინდოდა ძალიან გრანულატორი, ანუ თანხაც არ ღირს იაფი, ძვირი ღირდა და ჩემი ფინანსებით ვერ შევძელი გრანულატორის ყიდვა. მივიღე მონაწილეობა კონკურსში Save the Children-ის ფარგლებში, მივიღე საგრანტო კონკურსში მონაწილეობა და გავხდი კონკურსის გამარჯვებული. შევიძინე გრანულატორი, დაახლოებით დეკემბერში შევიძინე გრანულატორი და თებერვლიდან უკვე დავიწყეთ მისი წარმოება. წელსაც დავიწყეთ წიწილების გამოჩეკვა და უკვე ჩვენ წიწილებსაც ვაძლევთ ამ გრანულ ჩვენივე დამზადებულ გრანულს. ზოგადად, ანუ მე სოფლის მეურნეობასთან შეხება საერთოდ არ მქონია მანამდე. ისე იყო, რომ უცხო თვალით რაც დავინახე, პრობლემა მართლა იყო ეს. გრანული ყველა ოჯახს სჭირდება, ვინც კი მისდევს მესაქონლეობას და მეფრინველეობას. ანუ მათთვის არის როგორც ჩვენთვის პურია საჭირო, ხო, მაგალითად ყოველდღიურად, ისე ფრინველისთვის და მესაქონლეობისთვის არის საჭირო გრანულები. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ხარისხი იყოს კარგი, ჩვენივე მოყვანილი ქართული სიმინდით ვაკეთებთ იონჯა, ასევე ვამატებთ თევზის ქონს და ვიტამინებს. გვინდა, რომ უფრო მეტად დავხვეწოთ, რა თქმა უნდა. ეს და უფრო მეტად აი გაზრდილები ანუ რო გავიზარდოთ ჩვენ ამ სფეროში და უფრო მეტად კარგი ხარისხის გავყიდოთ. ჩემთვის ახლა ხელის შემშლელი რაც არის ის, რომ ჯერ მაქვს ძალიან პატარა გრანულატორი. საათში ვამზადებ დაახლოებით 30-35 კილოგრამ გრანულს. ეს ახლა პატარა იქიდან გამომდინარე, რომ მაგალითად მე თუ მყავს 300 წიწილი, ხო, მათ ჭირდებათ ფაქტიურად. ის და ვერ შევძლებ გაყიდვას. ეხლა ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ამ წელს არა, მაგრამ მომავალი წლისთვის უკვე მინდა, რომ მქონდეს მაგალითად ცოტა მეტი სიმძლავრის გრანულატორი, რომ მომავალი წლიდან მე როცა უკვე მეყოლება გაზაფხულზე წიწილი, ხო, წიწილის რო გავყიდი, მომხმარებელს უკვე შევთავაზო გრანულებით. ყოველთვის ამას ვამბობ, ქალი არის ყველაზე ძლიერი. ქალი შეძლებს იმას, რაც შეიძლება მამაკაცმა ვერ შეძლოს. ყოველთვის იმას ვამბობდი, თავიდან იყო ესე, რომ მე როცა დავდიოდი, მაგალითად ტრენინგი იქნებოდა თუ სხვა კუთხით, ყველა მეუბნებოდა, რომ რისთვის დადიხარ, რატო დადიხარ, იცი, ყველაფერი ნაცნობობით ხდება. ყველაფერი რაღაც, ანუ ვიღაც უნდა ყავდეს, რომ შენ ეს შეძლო და გააკეთო. რეალურად ესე მართლა არ ხდება და ეს მე ჩემ თავზე გამოვცადე და ჩემ თავზე საუბრობ ახლა. ყოველთვის ვამბობ იმას, რომ მე თუ ვიქნები ძლიერი, აუცილებლად მე ვიქნები ეს ხისი мотиваცია. აი მართლა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის და რასაც ყოველთვის ვამბობ, მე რო აქ ვარ, აი ამ სოფელში ვარ, მე ვარ ხისთვის мотиваცია, სხვა ქალებისთვის, იმიტომ რომ სხვა ქალები შეძლებენ იგივეს, მთავარი ადამიანმა მოინდომო. შეუძლებელი მართლა არაფერი არ არის და ძალიან მნიშვნელოვანია ქალი გაძლიერდეს და იცხოვროს ასევე სოფელში. სოფელი თუ ძლიერი იქნება და სოფელში მცხოვრები ახალგაზრდა ოჯახი იქნება, ახალგაზრდა ქალები იქნებიან, იმათ თუ ექნება შემოსავლის მინიმალური წყარო, დარწმუნებული ვარ, არც ქალაქში გადასვლაზე იფიქრებენ და არც ემიგრაციაში წასვლაზე. ან მთავარია ქალებმა მოინდომონ.